დღეს 25 ქვეყნის ელჩი სოფელ დვანის მოსახლეობა შეხვდა. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ოკუპირებულ ტერიტორიებთან განვითარებულ მოვლენებს ადგილზე გაეცნენ. ადგილობრივების მხარდასაჭერად კონფლიქტის ზონაში ჟურნალისტების პარალელურად საქალაქო და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. მოსახლეობა ცენტრალური მთავრობის დახმარების მოლოდინშია. სოფელს არ დავწოთ რა. აგერ აქეთ ქცევა პატარა ნაკვეთები. ახლა ეს საქმე ნავაშენოთი კი დადგა. ჩვენ აქედან არ წავართ. მოხდოს თავრობამ რომ ესეთი რამე არ მოხდეს. საზოგადოებრივი გიდა ხარდაჭერა უცხოთ ამ სამთავრო ოჯახს მაინცა. ჩვენ თუ რაღაცა მაინც რაღაცას ავაშენებთ, მაინც რაღაცა გინდა სათავსო ხოლმე. რაღაცა მაინც გინდა რომ შევიდეთ შეგადა ეცხოთ. ოჯახები იზრდება, ხო არა პატარაობდება კაცო. ხო არა გავნადგურდეთ კაცო. არაფერი არ გინდა ის ვარ გამწარებულები რომ შემწორე ქათმები რომ მოგვიდანოთ ის არ გინდა. რაღაც ესეც დიდი პატივის შემარი გულზე გიდგეთ. სოფელ დვანში განვითარებული მოვლენები დღეს ამერიკის ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა შეაფასა. ვითარება, რასაც ჩვენ ვხედავთ, ტრაგიკულია. მეს მაგონებს ბერლინის კედელს, როდესაც ხელოვნურად აღმართული ბარიერებით ხდება ხელი შეშლა. ადამიანები ვერ ახერხებენ თავის მინდვრებზე და თავის წინაპრების საფლავებზე გასვლას. მიუხედავად იმისა, რომ მდინარეობს მოლაპარაკებები ჟენევაში, ეს უფრო არის ჰუმანიტარული ადამიანური ასპექტი, რაც უკავშირდება ადამიანების ცხოვრებას, რომლის გადაწყვეტა შეიძლება ასეთ ადამიანურ დონეზე. ადგილობრივი ჟურნალისტების ინფორმაციით, სამოქალაქო სექტორის აქტიურობის შედეგად სხვადასხვა კომპანია დაინტერესდა. დღეს სოფელ დვანში თბილისის განვითარების ფონდმა სამშენებლო მასალები ჩაიტანა და სამი სახლის მშენებლობა უახლოეს ხანში დაიწყება. ჟურნალისტი ნინო ჩიფჩიური ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ სახლების მშენებლობაში სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას. დვანში განვითარებული მოვლენების შედეგად ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ გადაწყვიტეთ ჩავსულიყავით იქ და ადგილობრივი მოსახლეობისთვის მოგვესმინა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ამის შედეგია დვანზე გამოხატული ყურადღება, თუნდაც ის, რომ თბილისის მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩავიდა და იქ სამშენებლო მასალა ჩაიტანა და ასევე ჩვენ ამას უკავშირებთ სწორედ ჩვენს მოთხოვნას საერთაშორისო საზოგადოებისადმი, რომ დღეს ელჩები არიან იყვნენ იქ ჩასულები და მოსახლეობას მოუსმინეს, ასევე გამოთქვეს მხარდაჭერა ამასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ სოფელ დვანში საოკუპაციო ზოლის გადმოტანის გამო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საპროტესტო აქციები ყოველდღიურად იმართება. დღეისათვის მავთულხლართების გავლება შეჩერებულია. ბოლო მონაცემებით ოკუპირებულ ზონაში დაახლოებით 15 ჰექტრამდე მიწის ფართობია მოქცეული.